아이 스피릿이 사모스 다오리? 푸악! 레겐다리! 라모아 모게살로이 헤고브리 보라트 보우나 미왈 크레이지 마트 다 트레스 메츠 알모기 디엔트 클래시 로얄 사다 츠나 가옥스나 케이세비 디트칸 스와그로우 디 아르다기 말로 땀 컨다 자이언트 체스티츠 땀 까미스나 다메졸라 누 아라우 샴스 마 이카츠 마쿠스 사카모트 가이 체스테비 다 ველო დებითა ლეგენდარ სიმენტია ეხა მაინც აგვიმან გაგვიმართლებს სხვა აქვს ბევრი ჩესტი როგორც აი დავიწყოთ ფრი ჩესტიდან და გავხსნათ ყველა ჩესტი მეგობრებო აუცილებლად ნუ აქ არაფერი არ მოვა რა თქმა უნდა ის რომ აქ ლეგენდარი მოგვივიდეს არის მილიარდში ერთი რა თქმა უნდა და წინა აკაუნტზე მილიარდში ერთი ვიყავი და მოვიდა პრინცესა ნუ ეს გავხსნათ ეს ჩესტები და მოდით ახლა კრაუნ ჩესტი გავხსნათ მეგობრებო ანუ ეს 517 გოლდი და აკაც არაფერი არ მოვა ორი ჯემი კაიაო იმატოთ სათი ეროუს მინიონი სფერ გობლინი და ბარბარიანა ჰატი ნუ რვა ეგეც არაფერი არ ხმარობ ყოვილა მაქვს და მოდით სხვა ეს გავხსნათ ეგ პრინცი 4 ექსპო 4 ტორნადო 6 გოლემი 6 აუცილებლად არ ხმარობ მას არაფერს. ნუ მოდით ახლა გადავიდეთ მეგობრებო და გავხსნათ კლან ჩესტი, რომელიც გააბანძეს როგორც გითხარით და არაფერი აღარ მოდის მასში. 1620 გოლდი, ფაიერ სპირიტი 22, როიალ გიგანტი 26, სპიარ გობლინი 28 მეგობრებო, ჩვეულებრივი გობლინი 31, მინიონი 124, გობლინის ეს ხუთი თო და გადახდება გამოხდება 2 ეს და გობლინი 27 და არ ხმარობ ამათაც. Ну გასაკვირი არ იყო და ბოლო იმედი ჩვენი რაშიც არ გვიმართლებს ბევრი ვიდეო მაქვს და არაფერი არ ამომსვლია მეგობრებო მაშინ. Ну გავხსნათ იქნებ რამე მოგვივიდეს გოლდი 604 ბარბარიანი 4 და მთავარია ბოლო ქარტის წინ იყოს ეპიკი ეს მინი პეკა 6 აი სპირიტი 62 ფაკ ლეგენდარი რამო სპარკი სპარკი ამოგვიდა მაინც რომელსაც არ ხმარობთ ნუ მაინც კაია მეგობრებო სპარკია და ლეგენდარია ერთხელ მაინც აღიმართლა აგიქალჩესში და მოგვივიდა მეგობრებო ლეგენდარი ნუ მეორე ლეველზე შეგვიძლია გადავიყვანოთ იგი, მაგრამ არ ხმარობ მეგობრებო, ისევ გეტყვით ამას. თუ მოგეწონებათ ვიდეო მეგობრებო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ არხი, რა თქმა უნდა, და აბა თქვენიც იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და ყოვილად არ გადავიღეთ და რაღაცას ანუ რაღაც ლაიქებს დააგროვებს, ასე რომ კარგად იყავით და აბა მომავალში ხვედრამდე მეგობრებო.